მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძევარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. თუ აქამდე ხის სახერხ საამქროებში მხოლოდ მრგვალი მორის მონაცემებს აღრიცხავდნენ, ამის შემდეგ პირველადი გადამუშავების შედეგად მიღებული მასალის აღწერაც მოუხდებათ, სახერხის საამქროების მუშაობის წესში ცვლილება შედის და დღეს ჩვენ ამ ცვლილებების შესახებ გარემოს დაცვის ზედამხედველობის დეპარტამენტის სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამმართველოს იურისტთან თამარ ლომიძესთან ერთად ვისაუბრებთ. მოგესალმებით, თამარ, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. გარემოს დაცვის ზედამხედველობის დეპარტამენტი ცვლილებების ამოქმედებას 1 თებერვლიდან აანონსებდა, თუმცა ამ დრომდე ეს ცვლილება არ ამოქმედებულა. ვიდრე ვადაზე ვისაუბრებდეთ, როდის შეიძლება უკვე ახალი ცვლილებები შეეხოს სამკროებს, რაც საქართველოს მთავრობის დადგენილებაში, 56-ე დადგენილებაში უნდა განხორციელდეს, მოდით აღვიხსენით და განგვიმარტეთ, რას გულისხმობს ცვლილებები. რა ცვლილებები უნდა შევიდეს ამ დადგენილებაში? მოგესალმებით, მივესალმები მსმენელს, მაყურებელს. აღნიშნულ დადგენილებაში ცვლილებები მოხდება რეგისტრირებულ სახერხ საამქროებთან დაკავშირებით. მოგეხსენებათ, რეგისტრირებულ სახერხ საამქროები აღნიშნული საქართველოს მთავრობის ნომერ 56-ე დადგენილების მოთხოვნების შესაბამისად ახდენენ მრგვალი მორის აღრიცხვიანობას მიღებისა და გადამუშავების შესახებ ინფორმაციის ასახვას. აღნიშნულ ელექტრონულ ჟურნალში დაგეგმილი ცვლილებების შესაბამისად ხდება უკვე მიღებული და აღრიცხული მრგვალი მორის გადამუშავების შედეგად მიღებული პირველადი გადამუშავების პროდუქტის აღრიცხვიანობა. ანუ უკეთრავად, უფრო გასაგები რო იყოს, თუ აქამდე შედიოდა მრგვალი მორი და მასზე დაკრული ფირნიშის მიხედვით შეჰქონდა ჟურნალში მონაცემები სახერხ საამქროს, და უშოთ რა ზომის იყო ეს მორი, რა ხელა იყო, თავი რა ხელა ჰქონდა, ბოლო რა ხელა ჰქონდა, ახლა უკვე აი ამ გადამუშავებ ამ მორის გადამუშავების შემდეგ მიღებული მასალაც უნდა აღნუსხოს, ეს ასია, ხო? დიახ, ქალბატონ თამარ, თუ როგორც თქვენ აღნიშნეთ, აქამდე მეწარმეები მრგვალი მორის აღრიცხვიანობას აწარმოებდნენ ორ ეტაპად. პირველი იყო, როდესაც აფიქსირებდნენ, თუ რა რაოდენობის ხეტყემს შეტანა მოხდა სახერხის სამქროს ტერიტორიაზე, და შემდგომ მეორე ეტაპი იყო, რომ აღეღრიცხათ მიღებული მრგვალი მორის ჯიშის სიგრძე, ფირნიშის ნომრები, წვრილი და მსხვილი თავის დიამეტრები. დაგეგმილი ცვლილებების შესაბამისად ისინი ვალდებულები იქნებიან მიუთითონ გადამუშავების შემდგომ აღრიცხონ მისგან მიღებული პირველად გადამუშავების პროდუქტის მონაცემები. კერძოდ, თუ რა სახეობის პროდუქტი იქნა მიღებული, ფიცარი, ძელაკი, შპონი, ფანერი და ასე შემდეგ. და ალბათ მათი მონაცემებიც ისევე დაწვრილებით უნდა იყოს აღწერილი, როგორც ეს მორის შემთხვევაში იყო ალბათ. აღრიცხვიანობა და ასე შემდეგ. აღრიცხვიანობა მოხდება მეტრ კუბის მითითებით, ანუ მოცულობის შესაბამისად. შპონის და ფანერის შემთხვევაში ასევე მეტრ კვადრატიც. დიახ, და აქამდე როგორ ხდებოდა? ანუ აქამდე მხოლოდ მრგვალი მორის მონაცემები იყო სავალდებულო, რომ შეეტანათ ელექტრონულ ჟურნალში, ასეა, ხომ? დიახ, აქამდე მხოლოდ მრგვალი მორის შეტანა აღრიცხვიანობის წესი იყო სავალდებულო. დიახ, რეგეში 133 სახერხი საამქრო მოქმედებს, ანუ რეგისტრირებული არის 133 სახერხი საამქრო. ეს არ ვიცით, ბევრია ცოტა, მაგრამ ალბათ ხშირია ხოლმე შემთხვევები, ალბათ არა, ხშირია შემთხვევები, როცა თქვენი სამსახური კანონდარღვევებს ავლენს, არაერთი მასალა გვაქვს გამოქვეყნებული, ხშირია შემთხვევები, როცა დავუშვათ, აი ყოველი მეორე დღის გამოშვებითაც კი ყოველ მეორე დღეს ქვეყნდება ინფორმაცია, რომ რომელიმე კონკრეტულ საამქროს დალუქვა მოხდა, იქ რაღაცა გარკვეული რეგლამენტი იყო დარღვეული და ასე შემდეგ. რამდენად ხშირად აფიქსირებს თქვენი სამსახური კანონდარღვევებს იმ რეგისტრირებულ საამქროებზე, რომ ვისაუბროთ ჯერ, რომლებიც რეალურად არის ფიქსირებული? სამცხე-ჯავახეთის რეგიონში გვაქვს 133 რეგისტრირებული სახერხი საამქრო. 2016 წლის 1 იანვრიდან დღეს მდგომარეობით დაახლოებით 16 სამართადარღვევის ფაქტია გამოვლენილი რეგისტრირებულ სახერხი საამქროებთან მიმართებაში უკანონო მრგვალი ხეტყის მიღებასთან და გადამუშავებასთან დაკავშირებით. თუმცა უფრო მოჭარბებულია არარეგისტრირებული სახერხი საამქროების გამოვლენის ფაქტი. ასეთიც ხშირია, ესეთი შემთხვევები, როდესაც განსაკუთრებით ბორჯომში იყო ძალიან ბევრი ფაქტი, როდესაც საცხოვრებელი სახლის ეზოებში იქნა ფიქსირებული. ასეთი ამის სტატისტიკა თუ გვაქვს, დაუშვათ, არარეგისტრირებული საამქროები
Կանոնո սամքրոբի անալոգիուրի մաշտաբիտ հոգանույն խիլոտ ասորի շեմտխով դախլոյ բիտ, անուն մետ դախլոյ բիտ սեպսուամբով եմ տարով արի մեր շեմտքոմ ծուլի է պեպի, թումց այի ախլոմով մաշիք իդյա գատարեպուլի գոնիս ձիվ էպ շեցուկաց թորմետի առարգիստրեպուր սախերխի սամքրոյքն ամողեպուլի բորջոմիս Իմիս գատվալիս ծենյավիտրով աղնիշնուլի պրոյեկտիտ, սականդոբլով ծուլիրեպիս պրոյեկտիտ, ռեգիստրիրեպուլի սախերխի սամքրոյբի, վալդեպուլի կնեբիան աղնիշնուլի պիրուլատ կադամուշավիս պրոդուկտիս մունացիմեպիս աղրիցխույսա, միղեպուլի պիրուլատ կադամուշավիս պրոդուկտիս, ասև է իսին վալդեպուլ է բիկնե բիանրոմ դապիքսիրոն պիրուլատ կադամուշավիս պրոդուկտիս կատանիս պակտի. Շեսաբա միսա դրոդուսեց մուղթեպա գատանիս պակտիս դապիքսիրեպա սախերխի սամքրոյբի գեներիրեպաս մուաղթեն են ծնոբիս սախերխի գվալի խետգիս պիրուլատի կատամուշավիս պրոդուկտի սախերխի սամքրոյդան գատանիս թավոբազը։ Աղնիշնուլի միութի թեպսիմ Սախերխ սամքրուդան կավապ իրուալ տկադամուշավիս պրոդուկտի դա մողթեպա շեմտքոմ միսի ասևտքոտ կատամոցում էպիս պրոցեդուրա, աղնիշունը ծնոբիս շեսաբամիսատ գամարդ իվտեպա դա ասև է դաչքարդեպա իրուալ տկադամուշավիս պրոդուկտիս Սախերի սամքրով եղարիտ ուսրով դովրոտ իս մասալար ումելի ծարիս դասաց գոպեպուլի դա մոտավսեպուլի միս տերիտորիաս է, վերիտ ուսրով զարիս դավուշատ թունդած որետես ծամեծ ալս անորիատաս թխութմեծ ալս գվալի մորիս� Ասև ես ուրադղեպա գասամախուլի բելիրոմ սախեմցիպո ծտիլովս առամ խոլով դում գալի խետգիս աղնիշունի ծուլ է բեպիշեց ապամիսատ խոլով դում գալի խետգիս անում մոպով է բիսատ գիլի դան սախերխի սամքրոս տերիտորիամ դե միտան եսեքիմ կապիոդա մոգնիլի։ Ասավ է կետիլ սինդիսի էր մեծ արմը էպ սամցուլիր է բեպի շեսապա, միսատ խելի շեց ոպա թավույանցի սամեծ արմը ուսակմյանովիս ու պրո էպեկտուրատ գանխործիել է բաշի։ Հատոն կաղթը սաճիրու ամրեկուլացիս ամոգմետեպա, սա ինտերեսով ասեք է գարգոլ ձլատ կանան դեպլոպայի խոցեպա, մագրամ էս արիս գիտեղ մեզ ուտկատ դամատեպիտի բերկետեպի կոնտրոլիս կասամ կացրեպլատ, հատոն կաղթա է Սախենցիպո հատքմա ունդա ծտի լոպս, որոմ թավիս արսեպուլի կանոն դեպլոբա տախոյցոս, դա շեսապամիսատ պրակտիկ աշկամուլին խարվեզևիս պոնձ է մուախնինոս միսի ու կետեսիսատ ծարմոչեն էր աթա կանոն դեպլոբա իղոս Ակենան գանումդին արը չույն սամինիստրով մոգեղսեն է բաց շարշանացի գոցուլի բեպի շեսուլի ուպրոստ որյատաստղթում է տղլիս շեմոտ գոմիտ էլ սուկ է շեսապավ սամինիստրով շեի մուշավ այսկ անոնդեպլոբա ռատա այմ խոլոդում գուհան մորդա մի մարդե բաշի առ մուախտինոս կոնտրոլի դա կոնտրոլի գանախործիոլոս ռոգործ մուգախսեն է թուկոպ իրուլադի գադամուշավիս պրոդուկտան մի մարդե բաշից Վինայդան արսեպուլի կանումդելովի շեսաբամիսատ սոցիալորդ մոպոյ բուխետ, պիզիկ ուրբ իրաբի շեմտխոյաշի սոցիալորդ մոպոյ բուխետ էզ է արիղ ոսավալ դեպուլով էլեկտրոնում սասակոմնով զետնադեպիս կացերա։
სწორედ აღნიშნულდა გამომდინარე, სახერხსამქროები უკვე პროექტის შესაბამისად ვადებულები იქნებიან, რომ აღნიშნული ცნობის გენერაცია მოახდინონ სახერხსამქროს ტერიტორიიდან პირველად გადამუშავების პროდუქტის თაობაზე. რის შესაბამისადაც, თუ იმ შემთხვევაში არ ქონდა ელექტრონული ზედნადები და ვერ ვახდენდით მის იდენტიფიცირებას, და მხოლოდ ხეტყის წარმოშობის დოკუმენტი გვეუბნებოდა, იყო საკმაოდ რთული, რომ მისულიყავი საბოლოოდ იქამდე, თუ საიდან წამოვიდა და რა გზა გამოიარა მასალამ. დიახ, მხოლოდ პირველ ხეტყის წარმოშობის დოკუმენტით იყო შესაძლებელი იდენტიფიცირება. დამატებით შეიქმნება ეს ცნობის მეშვეობით ის კონტროლის მექანიზმი, რომ უკეთესად მოხდეს აღნიშნული პირველად გადამუშავების კანონიერებისა და იდენტიფიცირების დადგენა. ანუ ეს იმ უწყებებს, რომლებმაც უნდა აკონტროლონ ეს პროცესში დაეხმარება მოკლედ ეს. დიახ, და მინდა აღნიშნულთან დაკავშირებით დავამატო, რომ აღნიშნულ ცნობასთან დაკავშირებით არა მხოლოდ გარემოს დაცვის დეპარტამენტის თანამშრომლებს ექნებათ წვდომა ექნებათ ასევე შემოსავლების სამსახურსად, და ორი სახელმწიფო უწყება უკეთესად გააკონტროლებს. დიახ, და რა ფორმით და როგორ მოხდება წვდომა შემოსავლების სამსახურის ამ, ასე ვთქვათ, აი ამ ყველაფერთან? შემოსავლების სამსახურის წვდომა, ვინაიდან მოგეხსენებათ, ელექტრონული წარმოების წესზე არის გადასული სახერხსამქროები, ანუ მათი ელექტრონული ჟურნალის მეშვეობით ახდენენ აღნიშნული მონაცემების შეყვანას. სწორედ აი ცნობის გენერაციის შემდგომ შემოსავლების სამსახურს ექნება შესაძლებლობა აღნიშნული ცნობაში მითითებულ მონაცემებს გაეცნოს. იქ იქნება მითითებული როგორც სახერხსამქროს დასახელებას, აი იდენტიფიკაციო ნომერი, რეგისტრაციის ნომერი, ასევე თუ რა სახეობის პროდუქტი გადის მისი სახერხისამქროს ტერიტორიიდან, ფიცარია, ძელაკია, რაჯიშია, წიწოვანია, ფოთლოვანია, ანუ ნაძვია, სოჭია, ფიჭვია, ანუ და ასევე რა თქმა უნდა მეტრ კუბი, ანუ რა მოცულობის იქნება და შესაბამისად რა რაოდენობის. აღნიშნულიდან გამომდინარე, უფრო მეტად ეფექტური იქნება, ანუ არ კონტროლის განხორციელება, ვიდრე ეს ალბათ აქამდე. დიახ. დიახ, რა შეიძლება იმას, თუ როგორ ხდება დაუშვათ სახერხსამქროების წარმომადგენლებისთვის, ანუ მეწარმეებისთვის ამ შემთხვევაში ინფორმაციის მიწოდება? როგორც ვიცით, სახელმწიფომ უზრუნველყო გარემოს დაცვის სააგენტომ და მოხდა მათთვის ამ ინფორმაციის მიწოდება. ეს ერთჯერადი პროცესი იყო და თუ არის ეს საკმარისი, ან თუ დაუშვათ ცდილობთ, რომ ისევ აუხსნათ სახერხსამქროების წარმომადგენლებს, თუ რა ცვლილებებია სალოდნელი და როგორ უნდა იმუშაონ ამისთვის, რომ ის, ვინც არის კანონმორჩილი, მას არ დაუშვას შეცდომა და შემდგომ არ გახდეს რაღაცნაირად, ესე ვთქვათ, სამართალდამცავების იმის ქვეშ არ მოხდეს. ჩვენმა დეპარტამენტმა უზრუნველყო აღნიშნული კანონპროექტის გაცნობა ყველა მეწარმეზე, მათ შორის ჩვენ სამცხე-ჯავახეთის რეგიონში ჩამობრძანდა ანალიტიკური სამსახურის უფროსი ქალბატონი ლეილა იაკობაძე, რომელმაც თითოეულ, ანუ სამ მუნიციპალიტეტში, ბორჯომში, ახაციხესა და ადიგენში ცალცალკე ჩაუტარა მეწარმეებს აღნიშნული ტრენინგი და მათ დეტალურად გაეცნოთ ის საკანონმდებლო მოსალოდნელი საკანონმდებლო ცვლილებები, რაც პროექტშია. რა შეიძლება სანქციას, თუ სახერხისამქრო არ დაიცავს აი ამ ცვლილებებს, ამ თვალსაზრისით რას გულისხმობს ახალი პროექტი? ანუ იმ შემთხვევაში, თუ დავუშვათ სახერხისამქრო არ დაიცავს ამ ყველაზეს, რა სანქციები შეიძლება რომ ამოქმედეს? სანქციები მოგეხსენება, თუ შესაბამისი სანქციები დაეკისრებათ, თუ კი არ დაიცავენ, ანუ 56-ე დადგენილების მოთხოვნების დაუცველობა თავისთავად იწვევს ადმინისტრაციულ პასუხისგებლობას და მოხდება სამართალდარღვევათა, ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა შესახებ კოდექსით გათვალისწინებული ღონისძიებების გატარება. დიახ, ხშირად ადმინისტრაციულ სამართალდარღვევის ოქმი დგება ხოლმე ამ შემთხვევაში, როდესაც დავუშვათ მაკონტროლებელი ორგანო აღმოაჩენს ხოლმე კანონდარღვევას. რა შეიძლება სისხლის სამართლის, ასე ვთქვათ, პასუხისგებაში მიცემის გნებავთ სტატისტიკას ან რაოდენობას? რა ხდება ამ მიმართულებით? რამდენად ხშირად გაქვთ ხოლმე შემთხვევა, როცა იმდენად მძიმეა არსებული ვითარება, რომ შემდგომ უკვე
გიხდებათ სისხლის სამართლის პასუხისგებაში, იმიტომ რომ აღარ მას თქვენი უწყება არ ახდეს ბუნებრივია, თუმცა სისხლის სამართლის დარღვევები რამდენად ხშირია. Მრგვალი ხეტყის უკანონო მოპოვების შემთხვევაში ჩვენი სპეციალისტები ახდენენ აღნიშნული ხეტყის უკანონო ჭრით და ტრანსპორტირებით გარემოზე მიყენებული ზიანის ოდენობის განსაზღვრას. სისხლის სამართლის პასუხისგებლობა დგება იმ შემთხვევაში, როდესაც გარემოზე მიყენებული ზიანის ოდენობა აჭარბებს 1000 ლარს. ასეთ შემთხვევებში დაუყოვნებლივ ეგზავნებათ მასალების სამართალდამცავ ორგანოებს, მოგეხსენებათ პროკურატურა, რაიონული სამართველოები. Და არის შემთხვევები, რა თქმა უნდა, მრგვალი მორის იმ რაოდენობისა და შესაბამისად დიდი 1000 ლარზე მეტი ზიანის შემთხვევაში, მნიშვნელოვანი ზიანის შემთხვევაში იგზავნება მასალები. Дих. А, да, заинтересовало, роди შეიძლება შევიდეს უკვე ეს ცვლილებები, იმიტომ რომ დაანონს და 1 თებერვალი, თუმცა 1 თებერვალი რაღაცნაირად 1 თებერვალიდან არ იქნა მოქმედებული, რა დროში შეიძლება, რომ უკვე სავალდებულო გახდეს ამ ყველაფრის დაცვა, რაზეც ჩვენ საუბრობთ. კი. უახლოეს მომავალში შედის აღნიშნული ცვლილებები, უბრალოდ განიხილავს თავრობა აღნიშნულ ცვლილებებს და თუ კი პროექტს მოიწონებს, შესაბამისად დამტკიცდება და შევა ძალაში, ეს დაახლოებით აუახლოს მომავალში ამ თვეში სავარაუდოდ თუ არა მარტისთვეში, თუ არა მარტიდან მაინც უკვე დაიწყება. აუცილებლად გახდება, რა თქმა უნდა, მეწარმებისთვისაც ცნობილი. კი, თავიათ ელექტრონულ ჟურნალებში. დიახ, და ვიდრე დავასრულებდეთ გადაცემას, მინდა გითხოთ, თუ არსებობს რაიმე დავშვათი ცხელი ხაზი ან რაიმე ისეთი საშუალება, სადაც კეთილსინდისიერ მოქალაქეს შეეძლება, რომ უკვე დარეკოს და რაიმე კანონდარღვევის შესახებ შეატყობინოს კონკრეტულ უწყებას. მადლობა ამ კითხვისთვის. ძალიან კარგი კითხვა და მოქალაქეებს მინდა ვაცნობო და ასევე მოუწოდო, რომ გარემოს დაცვის სამხედროების დეპარტამენტს აქვს ცხელი ხაზი 153, რომელიც არის ნებისმიერი ტელეფონიდან უფასო და რომელიც მუშაობს 24 საათის განმავლობაში და ნებისმიერ სამართალდარღვევის გამოვლენისას. ეს იქნება ბრაკონიერობა ცხოველების ნადირობის წესების დარღვევის შემთხვევაში, ასევე ხეტყის უკანონო მოპოვება ტრანსპორტირების, თუნდაც ასევე არარეგისტრირებული სახერხსამქროს ან ნებისმიერი თუ ნარჩენების მართვის კოდექსით გათვალისწინებული დარღვევების შემთხვევაშიც შეუძლიათ დარეკონ. ჩვენი თანამშრომლები მყისვე მოახდენენ შესაბამის რეაგირებას და თხოვ მოსახლეობას, რომ ეს ცნობიერება ამაღლდეს და მოხდეს აღნიშნული ფაქტების დაფიქსირება. ხდება მოსახლეობის მხრიდან რაიმე ტიპის შეტყობინების მოწოდება თქვენი სამსახურისთვის? საკმაოდ ხშირია აღნიშნული შეტყობინებები და შესაბამისად რეაგირებებიც ხდება. ასევე მოსახლეობას აღნიშნულთან დაკავშირებით მინდა ვაცნობო, რომ შეუძლიათ დაიცვან ანონიმურობა, ანუ რაღაც საქართველოდან გამომდინარე არ ქონდეთ დაბულებთ რაღაცა გამჟღავნონ თავიანთი ვინაობა, მათ მთავარია რომ ფაქტის შესახებ მოგაწოდონ თქვენ ინფორმაცია, მაგრამ თითქმის ვისაუბრეთ ამ ყველაფერზე, მაგრამ შეჯამების სახით რომ მითხრათ, ანუ როგორ ფიქრობთ, საკმაოდ დიდია იმ კანონდარღვევების ჩამონათვალი, თქვენ 102 ახსენეთ თუ ახსნები შემ ფაქტი ხო რაც დაფიქსირებული გაქვთ კანონდარღვევა, როგორ ფიქრობთ, რა მოლოდინი გაქვთ? აი თუნდაც პირადად თქვენ იურისტი ხართ, პროცესებზეც გამოდიხართ და ძალიან ახლო შემხებლობა გაქვთ ამ ყველაფერთან, რა მოლოდინი გაქვთ, რამდენად შეამცირებს კანონდარღვევის ფაქტებს ეს ახალი რეგულაციები და უნდა დავასრულოთ გადაცემა? აღნიშნული რეგულაციების შესაბამისად ვინაიდან მოგეხსენებათ, უკეთესად მოხდება გაკონტროლება გვალი მორის გადამუშავების შედეგად მიღებული პირველად გადამუშავების პროდუქტის კანონიერებისა და იდენტიფიცირებისა, შედარებით მეტ ეფექტს გამოიწვევს ვიდრე მოქმედი კანონები. რაც შეეხება შემოსავლების სამსახურის ჩართვას, ესეც ალბათ გარკვეულწილად უფრო, რა თქმა უნდა, ესე ვთქვათ, ეფექტურიანი რეაგირების საშუალებას მისცემს, უწყობებს რომ კანონდარღვევის ფაქტზე მოახდინონ რეაგირება. როგორც დაგვიკვირდით და განაცხადეთ, ალბათ ცვლილებების შესახებ გახდება ცნობილი, თუ როდიდან
ამოქმედება. დიდი მადლობა განმარტებისთვის და ინფორმაციის მოწოდებისთვის, რაც ამ ცვლილებებს ეხება. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ სახერხთა სამქროებში ახალი რეგულაციების შესახებ საუბრობთ, იმ რეგულაციების შესახებ, რომლებიც უახლოეს დღეებში სავარაუდოდ, როგორც ჩვენი გადაცემის სტუმარმა განაცხადა, მარტიდან ამოქმედება. სამხრეთის კარიბჭის კვირის აქცენტის სტუდიაში საუბრობდა გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამართველოს იურისტი. თამარ ლომიძე, კიდევ ერთხელ მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით. მადლობთ, რომ გვიყურეთ და მადლობთ, რომ გვისმენთ. ნახვამდის. მადლობა, ნახვამდის.